მოგესალმებით მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში. დღეს ახალი ამბები, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მე ნინო კერვალიშვილი და სალო სალახვი წარმოგიდგენთ. Салам, майрам ფარგიუსი. მარნეულის ტელევიზიასთან კომანდაში რეპლიკა. მან სალო სალახვი და ნინო კერვალიშვილი თეკრი მედია ხბარ გრაფიკში ეფირდება. Ფერის შენობაში საკრებულოს ხტომა გამართა. ხტომაზე 10 საკითხი განიხილეს, აქედან 9 საკითხი დადებითად გადაწყდა, ხოლო 1 საკითხი გადაიდო. დეტალებით ნახეთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხტომა გამართა. ხტომაზე დღის წესრიგი წარმოდგენილი 10 საკითხიდან საკრებულომ კენჭი 9 საკითხის დადებითად განხილვას უყარა. 1 საკითხი კი მარნეულის მუნიციპალიტეტის 2021 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის დადგენილებაში შესატანი ცვლილების პროექტი განსახილველად საკრებულოს შემდეგი ხტომისთვის გადაიდო. ხტომას წინ უძღოდა ბიურო, სადაც 12 საკითხი იყო განხილული, აქედან 2 საკითხზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ დამატებით შესასწავლად გადაეგზავნება ისევ მერიას და შემდეგ მოხდება მისი განხილვა. დღეს უკვე 10 საკითხი წარსდგა საკრებულო დღევანდელ ხტომაზე, 10 საკითხიდან 9-ზე იქნა დადებითი გადაწყვეტილება მიღებული, ხოლო 1 საკითხი გადატანილი იქნა მომდევნო ხტომისთვის. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველის თანამდებობა გაუქმდა. აღნიშნული გადაწყვეტილება საკრებულოს ხტომაზე გახდა ცნობილი. შრომითი ხელშეკრულები დასაქმებულთა რაოდენობა ცირდება და აქამდე აღნიშნულ უკრდება მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მრჩეველის თანამდებობა. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება მრეწველების თავმჯდომარის მოადგილე ივანე ხაღულაშვილი იქნება. ამის შესახებ საკრებულოს ხტომაზე გახდა ცნობილი. ფრაქციიდან იყო შემოსული განცხადება ფრაქცია ქართული ოცნება მრეწველებიდან თავმჯდომარის მოადგილის არჩევის შესახებ, რომელიც საკრებულოს მიერ მიღებული იქნა ცნობად. მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა წარმატებულ სპორტსმენებსა და მათ მწვრთნელებს წახალისების მიზნით ფულად ჯილდოს გადასცემს. ყველაზე მნიშვნელოვანი მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულო კვლავაც აგრძელებს წარმატებული სპორტსმენების და წარმატებული ახალგაზრდების დაჯილდოებას. წარმოდგენილი იქნა მერიიდან შესაბამისი თხოვნა, რომ ფინანსური დახმარება გაწეოდათ, ანუ წახალისება გაწეოდათ ჩვენს სპორტსმენებს. ეს არის ძმები ლუკა და კოტე კაპანაძეები და მიღებული იქნა გადაწყვეტილება თითოეულ 1500-1500 ლარით გაეწევათ. ესე იგი წახალისება, ეს იქნება წახალისება და მაგალითი სხვა ახალგაზრდებისათვის და ასევე ფულადი ჯილდოთი დაჯილდოვდებიან მათი მწვრთნელებიც. და ასევე საჯარო მოხელეთა უწყვეტი სწავლების გეგმა დამტკიცდა, ეს ყოველწლიურია ჩვენი პროფესიული განვითარებისათვის. საკრებულოს ხტომაზე 2020 წლის მარნეულის მუნიციპალიტეტის შესყიდვების დეტალური ანგარიშის მოსმენა გაიმართა. ამ ანგარიში წარმოგიდგენთ როგორც სახელმწიფო ბიუჯეტით განხორციელებულ პროექტებს, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტით განხორციელებულ პროექტებს. სახელმწიფო ბიუჯეტში ძირითადად გათვალისწინებული იყო რეგიონული პროექტები, სოფლის ხარდაჭერის პროგრამით შესრულებული პროექტები, სტადიონების მოწყობა და სკოლების რეაბილიტაცია. ადგილობრივი ბიუჯეტით იყო გათვალისწინებული სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, ბაღების რეაბილიტაცია, მოქალაქეთა დახმარება პანდემიის პერიოდში, სატრანსპორტო საშუალებების შესყიდვა, საოფისე ინვენტარის შესყიდვა, სხვადასხვა შესყიდვები და სატრანსპორტო ხარჯი. საკრებულოს ხტომაზე განიხილეს რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან მარნეულის მუნიციპალიტეტში დასაფინანსებელი პროექტები. დეპუტატებმა ასევე კენჭი უყარეს სოფელ სადახლოში მდებარე მარნეულის მუნიციპალიტეტის ქონების აუქციონის წესით გასხვისებას. Bugün Marneuli Belediye Məclisinin iclası keçirildi. İclasda 10 məsələnin 9-unun lehinə səs verildi. Ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marneuli Belediye Məclisinin iclası keçirildi. Gündəlik qaydada 10 məsələdən Belediye Məclisi 9 məsələnin lehinə səs verdi. Bir məsələ isə Belediye Məclisinin növbəti iclasına təxirə salındı. İclasda 12 məsələ müzakirə olundu. Burada 2 məsələnin əlavə baxılması üçün meriyə göndərilməsi qərar verildi. Ondan sonra isə müzakirə olunacaq geridə qalan 10 məsələdən bugün 9-unun lehinə səs verildi. Bir məsələ isə növbəti iclas üçün təxirə salındı. Marneuli Belediye Məclisi Fraksiya Gürcü Arzusu Sənayeçilərinin sədir müavini İvani Xaqulaşvili olacaq. Bu, Belediye Məclisinin iclasında məlum oldu. Əmək müqaviləsi ilə işə götürülənlərin sayı azalır. Həmçinin Marneuli Belediye Məclisinin sədrinin müşaviri vəzifəsi ləğv olunur. Marneuli Belediye Məclisinin sədrinin müşaviri vəzifəsi ləğv olundu. Söz gedən qərar Saqrebulu iclasında məlum oldu. Sədr müavinin seçilməsi ilə bağlı fraksiya Gürcü Arzusuna müraciət almışdıq. Söz gedən məsələ Belediye Məclisinin iclasında məlum oldu. Marneuli Belediyesi özünü idarə etmək, müvəffəqiyyətli idmançılara və məşqçilərinə pul mükafat verəcək.
Ən vacibi odur ki, Marneuli Bələdiyyə Məclisi uğurlu idmançıları mükafatlandırmağa yenə də davam edir. Meriyyə tərəfindən müvafiq xahiş təqdim olundu ki, maddi dəstək olaq. Onlar Luka və Kotek Kapanacı qardaşlardır. Qərar qəbul edilərək hər birinə 1500 lari dəyərində pul hədiyə olunacaq. Bu, başqa gənclər üçün nümunə olacaq. Həmçinin onların məşqçiləri də pul mükafatı əldə edəcək. Sakriplonun iclasında Marneuli Bələdiyyəsinin 2020-ci il üçün ətraflı satın alma hesabatı dinlənildi. Dövlət büdcəsi həmçinin yerli büdcə ilə həyata keçirilmiş layihələrin hesabatını təqdim edirəm. Dövlət büdcəsində əsasən kəndi dəstək proqramı nəzərdə tutulmuşdu. Kəndi dəstək proqramı çərçivəsində həyata keçirilən layihələr meydanın təşkili və məktəblərin reabilitasiyası idi. Yerli büdcədə isə müxtəlif infrastruktur layihələri nəzərdə tutulmuşdu. Məsələn, uşaq bağçalarının reabilitasiyası, pandemiya dövründə vətəndaşlara kömək, nəqliyyat vasitələrinin, ofis inventarlarının alınması və nəqliyyat xərcləri. Sagribulonun icrasında bölgədə həyata keçirilən layihələr fondundan Marneuli Bələdiyyəsində maliyyələşdiriləcək layihələr müzakirə olundu. Deputatlar həmçinin Marneuli Bələdiyyəsinin Sadaqlı kəndində yerləşən əmlakın aksiyon yolu ilə satılmasına səs verdilər. Kalak Marneulşi nömer məsəmsə başobaxçı dğiz sentri müşahibs. Ağnişnol temazə salo salaxlı Lela Xarşiladze müşahibnə nəxə detalebi siujeti. Kalak Marneulşi ადრეული განვითარების ცენტრი ფუნქციონირებს. ადრეული განვითარების პროგრამა ეხმარება 0-დან 7 წლამდე მოტორული და გონებრივი განვითარების შეფერხების მქონე ბავშვების შეფასებას. მათი შემეცნებით სოციალური, ემოციური მეტყველებითი, კომუნიკაციური, მოტორული განვითარების უნარების განვითარებას, სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობას. პროგრამა გულისხმობს მშობლებისთვის უნარჩვევების სწავლებას ბავშვის განვითარების ხელშეწყობის მიზნით. 2015 წლიდან უკვე დაიწყო Marneulşi სერვისების განხორციელება. პირველი იყო კვლევაზე დაფუძნებული სერვისი, რომელიც აკმაყოფილებდა სახელმწიფო სტანდარტებს და დღეს უკვე ჩვენს ორგანიზაციას აქვს ორი სოციალური სერვისი და ემსახურება 0-დან 18 წლამდე გაძლიერებაზე, მათ სოციალურ ჩართულობაზე. ეს არის ორი პროგრამა, ადრეული განვითარების პროგრამა და ასევე დღის ცენტრის პროგრამა. ადრეული განვითარების პროგრამა არის 0-დან 7 წლამდე ბავშვებისთვის და უფრო მეტად გულისხმობს ოჯახების გაძლიერებას. ხოლო დღის ცენტრის პროგრამა, ანუ ადრეულისგან განსხვავებით, არის უფრო 7-დან 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის და ადრეულისგან განსხვავებით ეს პროგრამა არის ცენტრზე დაფუძნებული, ანუ ბავშვები მოდიან ცენტრში და ჩვენი სპეციალისტები მათ ცენტრში ემსახურებიან. მომსახურება სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გულისხმობს თვეში 8 ვიზიტს. მომსახურების მიწოდება ხდება სახლში, თუმცა საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია ბავშვს მომსახურება გაეწიოს საბავშვო ბაღში, სამედიცინო დაწესებულებაში ან ორგანიზაციაში. Marneuli şəhərinin Kisaylı Uşaq Bağçasında günlük mərkəz fəaliyyət göstərir. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marneuli də Ərkən İnkişaf Mərkəzi fəaliyyət göstərir. Ərkən İnkişaf proqramı 0-dan 7 yaş arası motor və zehni inkişaf qüsurları olan uşaqların qiymətləndirilməsinə, onların idrak, sosial-emosional, nitik, ünsiyyət, motor özünə qulluq bacarıqlarının inkişafı, sosial inteqrasiyanın təşviqinə xidmət edir. Proqram uşaq inkişafını təşviq etmək üçün valideynlərə öyrətmə bacarıqlarını da əhatə edir. 2015 წლიდან უკვე დაიწყო 2015-ci ildən bəri Marneulidə xidmətlərin həyata keçirilməsinə başlandı. Birincisi, dövlət standartlarına cavab verən tədqiqata əsaslanan bir xidmətdir. Bugün artıq bizim şirkətimizin iki sosial xidməti mövcuddur. Sosial iştirakı və güclənməsi yönündə 0-dan 18 yaşadək şəxslərə xidmət göstərilir. Sözü gedən proqram bunlardır. Ərkən inkişaf proqramı və günlük mərkəz proqramı. Ərkən inkişaf proqramı 0-dan 7 yaşadəkdir. Daha doğrusu, ailənin güclənməsi yönündədir. Lakin günlük mərkəz proqramı isə 7-18 yaşadək fiziki məhdudiyyətli şəxsləri nəzərdə tutur. Uşaqlar mərkəzə gəlir, mütəxəssislərimiz isə xidmət göstərdilər. Dövlət proqramı çərçivəsində xidmətlərə ayda 8 ziyarət daxildir. Xidmətlər evdə təmin olunur. Baxmayaraq ki, lazım olduqda uşağa uşaq bağçasında, tibb müəssisəsində və ya bir təşkilatda xidmət edilə bilər.
Ძიუდოს ეროვნულმა ფედერაციამ ახალი პროექტი მომავლის ძიუდო დანერგა. აღნიშნული პროექტის მიზანი ძიუდოს განვითარება და 11-დან 13 წლის ჩათვლით ბავშვების 2028 წლის ოლიმპიადისთვის მომზადება. Საქართველოს ძიუდოს ფედერაციამ პროექტის მომავლის ძიუდოს ფარგლებში სპორტსმენებისა და მწვრთნელების გადამზადება დაიწყო. Პროექტის ფარგლებში ქვემოქართლის მასშტაბით შეხვედრა მარნეულში ძიუდოს სპორტული სკოლის დარბაზში გაიმართა. Მისასალმებელია, რომ დღეს მარნეული მასპინძლობთ პროექტს მომავლის ძიუდო, რომელიც დანერგილი არის საქართველოს ძიუდოს ეროვნული ფედერაციის მიერ. Პროექტის ფარგლებში მოხდა საერთაშორისო თანამედროვე საუკეთესო პრაქტიკის სინთეზი ქართული ჭიდაობის სტილთან და მნიშვნელოვანი არის პროექტი იმ კუთხით, რომ ეს გამოცდილება პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის, რომ ჩაიშალოს რეგიონებში. პროექტის ფარგლებში ძიუდოს ფედერაციაში გადამზადდა გარკვეული მწვრთნელების ჯგუფი, რომელებმაც გადაინაწილეს რეგიონები და დღეს მარნეული აღნიშნული პროექტის ფარგლებში უმასპინძლობთ ქვემოქართლს. Პროექტის მიზანია ძიუდოს განვითარება და 11-დან 13 წლის ასაკის ბავშვების 2028 წლის ოლიმპიადისთვის მომზადება. Პირველ რიგში დიდი მადლობა საქართველოს ძიუდოს ფედერაციას, რომ ესეთი მშვენიერი პროექტი შემოიტანა. ემსახურება ეს პროექტი პირველ რიგში მომავალ ძიუდოისტებს, პატარებს, რომლებიც არიან ახლა ჯერ 11 წლისები, 11, 12, 13, 14 წლის ბავშვები და გათვლა არის სამომავლოდ სწორი ტექნიკაზე და რა თქმა უნდა შედეგის გაკეთებაზე საქართველოს სახელით. Savaraudot 2028 წელზე არის გათვლილი ამასაკის ბავშვების მომზადება. საქართველოს ძიუდოს ფედერაცია აღნიშნულ პროექტს ქვეყნის მასშტაბით თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ახორციელებს. Gürcistanın Judo Federasiyası yeni layihəyə başladı. Layihə ilə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Gürcistan Judo Federasiyası gələcək judo layihəsi çərçivəsində idmançı və məşqçilər yetişdirməyi başladı. Layihə çərçivəsində Kvemo Kartin miqyasında görüş Marneuldəki judo idman məktəbinin salonunda keçirildi. Misasalmebeliya rom dges Marneuli. Gürcistan Judo Federasiyasının həyata keçirdiyi gələcəyin judo layihəsinin görüşünün bugün Marneuldə keçirilməsi təqdirə layiqdir. Layihə çərçivəsində Gürcü judo üslubu ilə beynəlxalq müasir ən yaxşı təcrübə əldə edildi. Layihə o mənada vacibdir ki, bu təcrübənin bölgələrə paylaşılması planlaşdırılır. Layihə çərçivəsində bölgələrə bölünən Judo Federasiyasına müəyyən bir qrup yetişdirildi və bugün Kvemo Kartini miqyasında Marneuli söz gedən layihəyə ev sahibliyi edir. Layihənin məqsədi judonu inkişaf etdirmək və 11-13 yaşlı uşağı 2028-ci ilin olimpiyadasına hazırlamaqdır. İlk mərhələdə Gürcistanın Judo Federasiyasına möhtəşəm layihə üçün öz təşəkkürümü bildirirəm. Bu layihə ilk mərhələdə gələcək judoçular, yəni az yaşlılar üçündür. Onları inkişaf etdirmək və yetişdirməkdir. Gürcistan Judo Federasiyası sözü gedən layihəni ölkənin demək olar ki, bütün bələdiyyələrində həyata keçirir. Გამრავლებული დღეღამის განმავლობაში საქართველოში COVID ინფიცირების 398 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. თუ როგორი ეპიდვითარებაა ქვეყანაში, ამას ჩვენი მომზადებული სიუჟეტიდან შეიტყობთ. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსი კიდევ 398 ადამიანს დაუდასტურდა. გამოჯანმრთელდა 1357 პაციენტი. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 327961 შემთხვევაა დადასტურებული, მათ შორის გამოჯანმრთელდა 319916. გარდაიცვალა 4629 პაციენტი. 24 მაისის მონაცემებით კარანტინის რეჟიმშია 91 პირი. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 4161 კლინიკურ სასტუმროში მყოფი პირები 667. Son 24 saat ərzində Gürcistanda koronavirusə 3.88 yoluxmalı qeyd alınıb. Epidemiya vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz.
24 mayın məlumatına əsasən son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 388 yoluxmalı qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 1357 vətəndaş sağalıb, 17 pasiyent isə dünyasını dəyişib. Covid pandemiyasının yayılmasından bugünə də ümumilikdə yoluxmalı 337.961 təşkil edir. Onlardan 219.956 vətəndaş sağalıb, 4639 pasiyent isə dünyasını dəyişib. 91 nəfər karantin rejimində, 4161 nəfər stasiyonarda həkimlər nəzarəti altında, 667 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Kənə xalçın xəlindəli amindis proqnozu gəlir çünki qətili sürüləbit gəmişdəbəbit. Bu günlük bu qədər. Sabahın hava proqnozu sizi gözləyir. Sağ olun, salamat qalın. Thank you.